ხელმოყრით მე 9:09 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ოცნობზე FM 98 სააკაშვილის სიტუდიაში დღესაც გამოვიდა ამჯერად ბაგრატის საკათედრო ტაძარზე ჯვრის აღმართვის ცერემონიალზე. პრეზიდენტი დღეს მისი დიდი ბაბუის ოცნებაზე, ოქროს ხანაზე, ქვების ნგრევასა და დალაგებაზე, აღმშენებლობასა და ჟამთასვლაზე საუბრობდა. გუმბათზე ჯვრის აღმართვას არ დასწრებია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. აინა ჯვარი, რომელიც ბაგრატის ტაძარზე დღეს აღიმართა, 300 კილოგრამს იწონის და 2 მეტრი და 14 სანტიმეტრია. ჯვრის აღმართვის პროცესის სანახავად ქუთაისის მოსახლეობამ ტაძართან შეკრება დილიდან დაიწყო. ძალიან მოგვეწონა ყველაფერი. კარგად გეძიოთ ჯვრის მადლი ყველას. ღვთის წყალობით ამიდვაცხელი შევიწყო და მერთვა ბედნიერი იქნას ეს. ტაძრის გუმბათზე ჯვრის აღმართვაში მონაწილეობა პრეზიდენტმაც მიიღო. ტაძრის ეზოში შეკრებილებს კი განუცხადა, რომ დიდი ბაბუის ოცნება ასრულა. მეგობრო სააკაშვილის განცხადებით, ბაგრატის ტაძრის აღდგენა საქართველოს გაერთიანების საწინდარია. არის დრო ქვების გაბნევის, არის დრო ქვების შეგროვების, შამი ქვების შეგროვების და ჩვენ გვაქვს დრო ახლა საქართველოს აღშენებლობის. ჩვენ ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ და ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის კუთვნილება. იყვნენ მიარტამიცკი ამ თემის პოლიტიკოსები, ვიღაც პოლიტიკოსები, რომელიც ახოთა არ უნდა ადგეს და ყველაფერი თუ კი რამე შენდება აღიზიანებთ. ხალხო, რა გაგიზიანებთ? ჯამი გამოწვის პრეზიდენტებსაც, თავრობებსაც, ყველასაც. დღეს დამოუკიდებლობა საქართველოსში. ყველა ჩვენი მოვალეობა და მათ შორის თავრობის შენება. და ეს არ უხოდ მოვალეობა, განსაკუთრებული პატივია. თავრობის ნებისმიერი ხელმძღვანელისთვის იყოს ის, ვინც უკან დააბრუნებს ჯვარს ბაგრატის დიდებულ ტაძარზე. ბაგრატის ტაძარზე აღდგენითი სამუშაოები რამდენჯერმე შეჩერდა. მიზეზი UNESCO-ს მოთხოვნების გაუთვალისწინებლობა იყო. საპატრიარქო ტაძრის აღდგენის ყველა ეტაპში მონაწილეობდა, თუმცა ბაგრატზე ჯვრის აღმართვის ცერემონიამ პატრიარქის გარეშე ჩაიარა. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ილია მეორის ქუთაისში ჩასვლა დღეს დაგეგმილი არც ყოფილა. ჯვარი, რომლის აღმართვასთან დაკავშირებით 17 აგვისტო ქუთაისში უქმე დღეს გამოცხადდა, ქალაქის ყველა მხრიდან გამოჩნდება.